ისევ აქედათ მეორედ. ცოტა გადარჩა. აი თუ არა, აი რა რა იტვი და გაკეთდა ვიდეო და შემიძლია დავიძრა უკვე. ყურადღება კი არ უნდა ხოლმე, როცა ესე უბრალოდ კეთდება ვიდეო, მაგრამ მინდოდა რომ ანუ გაკეთდებოდა მალევე დამეწყო აწვი. თუ რა საწეთ ეზას არის ხო? ეს რკორანგონა იქა. რაიმე. ამას უნდა მოხდეს ეს ხან ამ წყალთან ძროზე ორ წამში და დაიბანე ის სასტრაფოდი გაიმშრალ და ის პერსეტმენდების ჩამოიღე და გასაიცხების ჩაყარიმით. ყოველ მეორე დღეს ჩამოიღე ხოლმე ეგენი. რაღაც კიდე ჩემი თქმა. აა გამოვიყანოთ ტიტილები დღევანდელი მეორე ვლოგი დაიწყო. აბა გაიწე სახლში არ დაგარყა. ეს რაღაცა ჯარჩი. მე კი მე ავაწყები პოვე რამე რუმეები და ავაწყე. ხა ესეთ რამე. აი აქ დავდგა, იმიტომ რომ აქ ხორბალი წყრია და ისიც არის, რა ქვია მაგას. რა ქვია მაგას? ბალახი. არა, არის, არა მოხტნენ. ხო, მარე ხა გაუშთორე, თუ ამოხტე და დაიჭერს აი 10 ჩონ წიწილას და თუ კუდასთან მივიდრე. 11, 11. არ არის 11, 6 მოხტა. ყველაზე პატარა და სუსტირო იყო მე. რა, ის რატომ მოხტა? ხა, სად გამოყავი გოგო თავი? აი, და ძანშო. უაი. აქედან მოდი. არ გაგექცეს რა, კუდასთან არ მივიდეთ თორე. ამან კუდა მარიცის ის რო პატივის წეს წიწილებს. აი აი. გავშ გავშ ხელები არის ის. აი ცა გოგო. რა ნაირად თავი ახლა. აი ცა. იმიტომ უშენჩნია გუში ნეგა. ინა. როგორ ამკმენენ? ნუ აპ. იკვინებია. როგორე? ნა გაგა. აი ცა. გაიგო. დაფილო. ნიციო. ეე, ციციო. ახამყავეთი ჩემი მტრედ. ბოლო რო ამოყავთ, ხო იცით? ეს ბოლო ვინა? აი, სათეცი და აი, ხა ხა. მეც. აი, ნაცეცი. აა. ეს. კაცო მოკიდა ხე და. დამაზე. რო, ვერ დავიჭერთ. ეს მამალია. მამალია. ერთი მერე უნდა ცადო დავაძინა. გაიჯობა. უი, რა შეიძლება ხარ. ეს დედალია. აი, ხა. აი, ჩემი გოგოა. აი, როგორ მიყვარხარ ეს მიყვარს ძალიან. აუ, დამაჭერინე რა არასდროს. გამარჯობა გოგო. დაი. არ გაგი. აი, სულინახა. ასი, ასი. ასი დავაფარო არა მსალია ჩქარა. აჰა. ძალიან საყვარელი. ეს დავადო თაკ. მე წევან დავს წყალი რო შედეთ. მამალმა გადმოუ. დადი ავს, ხომ მოდის წყალი მით. ხო, მეტი აქ აღარ დაუყარო ამ ადგილას, რო აკენკავენ, მე აქეთ ბალახებზე გადმოვდგავ. ესე დამაკ ძირი არა აქ მაგიმას. სეთკას და ბალახებზე კარგად გადადი, გადმოდი და კენკავენ. ეს ასუფთავებენ ბალახებს. რა მის არის შევიყვანო? რა პუეტი ვარ, მაგრამ დიდ ბალახებს ვერ მოერევი. აუ, ამაში და უნდა დამეყარა ყორბალი, დამავიწყდა. ფიცაზე არ უყრის ხოლმე, რომ მე ფეხით სდგებიან და ფიცაში ჩამ. აი, აქ არის ყორბალი და მიირთვი შენ, დებილო. იოანეს, მოახსნევინი აი ეს ყველაფერი რო ეკეთა ზედა. ძალიან ძიმე იყო და ერთხელ რომ მივედი და ეწია ვითომ და თვალები გაეჭიტებოდა. აი, ამაზე თეფშზე უნდა დამეყარა ეკეთ. მოდი მომეცი მომეცი. აი გავსხავა. ესე ხელები გაიწმინდე მე ხო გითხარი. გავიწმინდე და ამასო. აი ხო შეიძლება ისე ავსო რომ არ დაისვენო. ცხარა წადი გაიწმინდე ხელები. ფროზე და წყალთან აღარ მიხვიდე. არ არის ისეთი ამინდი რომ შენ წყლით ითამაშო. ეხლა უნდა გაცივდე და ეს იცინგლო. მომაკ გოგო მოი. აჰა. ხალი წყალ ეჩი, ხო და მაგას, რომელი იყო, ყავისფერი იყო, მოკლე. ხო და შეიძლება არც ერთი ყავისფერი წილა არ აქვს. არის.
წავედი. შენ გაგვეთილები ნასწავლი გაქ რა კარგია აი ესე რომ დილითვე ამთავრებს კი არა და მეორე შენ როგორაც გავილები რაც გქონდა ეგენი ხო და აი მაგას ვამბობ რომ კარგი არის რომ გაკვეთილებს რჩები წინა დღის იქ აღარ ამახვიც ხო და თუ მოგწოს რაღაც მიშვი ხოლმე ნერ აჰა ეხლა შენ დაგასაში თან დასახვედრო მე ეს უნდა გავაკეთო ცოტა ხან წადი ეს ნახე ეხლა აღარ შემოხვიდი აქ თორემ აგრეთ უნდა გცემო. ჩუსტით. უი, მოიცა მოდი აქ. ნინო. აი მეორე თქაუშე. მოვიდა. აჰა ეს მისაც. არ დაგივარდ ეს. არ დაგივარდ ეს. თქვენ ისე გაგწევთ ახლა რომ არსა პაპა არ გაგძვრეთ და დავიბან ხელს. აუ მატორი ჯათი როგორ არ მიყვარს აი ქრო მოხვალ იმას ვიზავ ხოლმე დავიწყებ და აწევ და მატორი არ არის ჩართული ოხ და რა ნინოს ბრადია სუ ეხა სანამ ისმოვა შემიშრა ზეთ აი მე დღეს თუ ნინოს შობელს გავატ ან მეორის ნახევისთვის ჩავალ არა პირველისთვის ჩავალ რო სანამ მოვლენება სანამ დაიწყება იქნებ ბავშვებსაც გადაუღო ვიდეო მანამდე ვერ მოახერხებ მაგ საქმეები ჯერაქა და განამოვა ახლა ნინო მატორი ჩართი რა თორე გამახვა ხელები აქ ფეთარ ვაკეთებ არანაირ საჭმელს გაგინდა ახლა უნდა მე გაგამწადი. აუაქ რო არ გაგრძელებს. აა, წადი. მოუსი აქედა, ნუ დამდეკო. წადი, მიდი, ვიხედე, აი რა მოდა. კარაქიანი პული. ხო გაჭამე, ქალოც ახლა. ჩაიც დავალეინე, გეფცეთ კარაქიანი პული ცოჭამე, პავიდროცეთ, ხო ესო? აა, ჩაიკე პული. ჩამოყალიბდი. ჩაიკე პული. აი ეს რატო დევა აი ამაში ესე მოგწმინდი როგორ არ მიყვარს პურსო ესე წეხა უნდა და არ არის არა რე დადა ეხეთ არ მომიტეხია მე მიქნი არ დაყაროთ ეს წეხა რა ნივთი თავცემო ხა რა ეკედან მოვაშორო ესა აი ესა მაგასაკეთებელი და მე კიდე მეზარება მავიწყდება ხოლმე გათავდეთ დღეს ხვალ დღეს ხვალ და ეს რა მოვიდა რომ ამ კუხნასაც მივხედო კედლები და ჩამოვმებო რადგან შევლახე კედლები აი ფერიანა იმურსია უნდა და საღი ისა პიგმენტი და ეგარი და ეგ და ვიდოთ და ეგ ჩუჩები რაც აგვაქ მივრეთოთ მოვასწრებ და ნახაცაც დავამთავრებ. აი ეს. აურა დროი, ოგარეთ რომ ეცხავდით ხოლმე ჭურჭელს. რამდენი ხანია რაც აფრიცხავ, ალბათ მეორე 2 წელი 3 წელი გახდება თებერვალში დაახლოებით, არა. თებერვალს მე სადაც მარტისკე თუ რაღაცა, აგალიწვიმები გაზაფხული მოდიოდ მე-3 წელი. ორი სრული წელია. კი, რაღა მესამე წელს ხეცი. ორი სრული წელია, რომ აი აქ ვიცხავ ჭურჭელს. მე ცხავდი ხოლმე გარეთ. ქარი, წვიმა, თოვლი არ აქონდა მშველობა და ყველა ეს ტიდი რა იყო ის. აა. ხელწყალი არ აქონდა. ანუ ეს არის. და გაზზე ვაცხელი ხოლმე ჩაინიკი. ქეთრით და ნახავ ხო. აი, მითხავრეთ ხავდი ხო. მე ცხავდი ხოლმე.
და იქვე ვამშრალებდით ხოლმე, მე რა ვაბინავებდით და მოკლედ კაი დროს დროს უნდებოდით ხოლმე რა და აი ეს кайია. ჩალაგე და მე სანამ მეორე დალაგები ხდება მოვა ჩალაგების უფრო სწორად წუწი და აი ეგე. მოკლედ შეძლების დაგვარა ადამიანო ყველაფრით უნდა გაიმარტიოს ხოლმე. აი ჭურჭლის მანქანაზე დამიწერეთ ბევრმა, როცა სამწერ ხოლმე, გოგო იყიდე ჭურჭლის მანქანა, იყიდე ჭურჭლის მანქანა, არა. აი ზუსტად ვიცი ჩემთვის ვერ ტერიტორიის მხრივ და მეორეც რაღაცნაირად არა ჩემთვის რა. აი არა პრაქტიკული იქნება. აი ჩვენთან წყალია სხვანაირად. არ არის მუდმივი წყალი, არ არის ისე წყალი, აი საერთოდ მანქანასაც ხან უჯრიდან ვამატებ, იმიტომ რომ მოდის ხავსიანი წყალი ხან. ფილტრავთ, მაგრამ მაინც იჭედება. ყოველ მეორე წუთას უკაცრიტს უშიფთავებ და ესეც კი მეზარება ხოლმე და რო ვიცი რომ ისიც მაგ დღეში უნდა მქონდეს. თან ჩემ ძალიან საყვარელი საქმეა ეს ჩემთვის. ისე დონეზე მიყვარს, როგორც მართლა ამას არ ვამბობა ესე. ძალიან მიყვარს ჭურჭლის მოცხა. უზომოდ. სადმე რო ვარ ხოლმე აი ისეთ ადგილას, აი ვიცოდა ჩვენთან რო ვარ, ჩვენებთან რო ვარ და რაღაც, აი ეს სიტუაცია თუ არის ხოლმე ისეთი რაღაცა, რომ უნდა ჭამოთ რაღაცა და მე სულ გავა რაკოინასთან, იმიტომ რომ აი ძალიან დიდი სიამოვნება ჩემთვის ეს პროცესი და ჯერჯერობით ფაჩავდა, როცა მე ვეღარ გავფაჩავდა რაღაცა და სხვა რაღაცა საქმეებიც მექნება, მე ვნახე. მაგრამ ყოველთვის ჭურჭლის მანქანამდე სხვა რაღაცები არის ჯერ საჭირო და რიქში არ არის. ანუ რიქში არა, მაგრამ ჩაწერილი მეკა. გამოგებულია რიგიდან. თუმცა ძალიან ბევრი ვიცი, რომ აქვთ აქაც და ძალიან კმაყოფილები არიან და ძალიან მაგარი რამია. ჩაალაგე ვсё, ჩაალაგე ვсё. ხო და ეხა ესე რო არ ვაგროვებ და რა ხა. მოკლედ შეჯერობით ვქაჩავ და მომწონს ეს საქმიანობა ძალიან ძალიან. აულაშასთვის უნდა საერთოდ წამოვიდეს. ხოდე კავერა. აა, ნიჩიში ხომ მიდიარ, მაგრამ ეგ სკოლიდან კიდე ქვემოთ არის ეგისა. სადაც ქიმიები იყიდება ხოლმე. სპეციალური მაღაზია არის. ანუ ისეთ მაღაზიებში ხო იყიდება, მაგრამ ქვემოთ სკოლასთან სოფლის შემოსასვლელში. აი ლალი, შენ იმას ისევ კარგად ხმარო, შენ რო დაგჭა. ვიცოდე ჩემს დარჩი ეს მაგილი სტილო და აქ რაღა. და აღარ ვაძლევ. ძალიან კარგი გაგ. მაგას ბევრი ექნება შენ ახული ხალი. ხოდა. ეს არის რა. სპეციალური მაღაზია, სადაც ესეთ ქიმიური რაღაცები იყიდება და დიდი არჩევანიც არის და იქიდან მოაქხოლმე ნაშას. ეს ნახეთ სიშავეები. აა საღებავი გავწმინდე, მაგიდა გავწმინდე მაღლა ის რგვალი მაგიდა და შავი საღებავები ხო იყო გადასული და გამოხარშე გუში და გაეცა და წარმოიდგინეთ. ესე იგი ის სარაჭკარ გამოხარშე და გაეცა. Ну გაეთხაპნება, მაგრამ არ გაეცლება. ეს აქ დავაკონცდა. Всё, სხვა ყველაფერი მზათა გვაქვს ჭურჭელი. გორჩენილია ციცილა ქათამი ნაჭამია. გადავხედოთ სხვა რაღაცებს, თუ გაკეთებულია, ხო გაკეთებულია, თუ არა და გავაგრძელოთ ხატვა. აი ეს კატასაც ვაჭამე, ძაღლებსაც უცხოთ. უი, აი მაზე მითხრა ნინომ, რომ ჭრდილში ამყოფო. აი ეს ყვავილი, ყვავილია რაღაცა ეზოსი და ზე არ უნდაო და მე კიდე მზეზე გამოვჭინე. გადამა გადმოვაქ ესე. აა ვიცი ეს ტიპშები მაგალისა ეს. ეს სისტემშებია იმათ რო ხმარობ ხოლმე აა პალიტრად. ხო და ეხლა მოიცა დაუსხმობას წყალი. ფოკას კი არა ზოგადად წყალი არ დამისხია ის წვიმების მერე. ლიმონი გამოგდეს რა. ეს დაუსხმობ კიდე წყლებს ყველას. და ხე წყალი მოდის რა კარგად. ბაკიც ახსენა. ეს მე მიხარია, მაგრამ სოფელში ჯერჯერობით არის კიდე უბნები, სანამ აი მოზაოთ საათიან წყალს გამოიყვანენ უკვე
პროცესშია და იმედია მალე დამთავრდება. არის უბნები, სადაც წყალი არ უნახეთ რამდენიმე ათეული წელი. აი, მამიდა ჩემი რაც გათხოვდა მაგათ უბანში მაგათ კრანზე წყალი არ წამოსულა. რა იმერა საშინლება, მე თვითონ წარმო ერთი წუთი დაუშვითა ეგაი. აქ კი სუ იყო ხოლმე პრობლემა და რაღაცა, მაგრამ 1000 ერთხელ ხომოდიოდა. ეხლა კიდე გამოსწორდა რა სამფრა შედარება, მაგრამ აი ის უფ. და ესენი როგორ მომწონს? იმის მიუხედავად, ჯერჯერობით არ აყვავებულა და არ ვიცი უნდა გადავრგა თუ არა, ადგილც არა მაქვს სად გადავრგა და აქ ვტოვებ. მომწონს, ხდება ძალიან სიმწონე შემოაქვს. თუნდაც ნუ გაყვავდება იყოს ასე. მაგრამ ვიცი რომ გაყვავდება და ესეთები ქოთნებში ბევრის ბევრგან მინახია რა და ასე რომ არა ვდარდობ მაგაზე. ჩემი ჯეჯილი მოუწყე. მაგაებს იმ ბოთლით წავ ხოლმე, რომ არ დაზიანდეს. ანუ ეს ერთიანად რომ დავანთქილო გაფუჭდება. აი აქ მაგ აი ეს დახურეტილი ბოთლი და ვით წავ ხოლმე ამ ყვავილებს, რომ შეფები ძალიან ისე ეცი, არა არ გააფუჭებს ეცი. ხოჭა ის პურით მაღლა ავი და მაგრამ თუნდა ვცემ. საერთოდ ხიც დაშილება. დიდი კეცვა დღეს მაგ კი. ნინო, ა, ეგ არის, ეგ გოგოა. მუსიკა არის მის ხო? კაია. კაია. შაშანის ბუფეტი არ დამილაგებია, ანუ არ დამილაგებია ნიშნავს იმას, რომ აქ თუ სადმე რამე ჭურჭელი მილაგია, ყველაფერი გამომაქ. ვრეცხავ. წმინდავდა ეს და შაშან დავიზარე. ხო და წელს ეკუთვნის ნამდვილად და რაღაც რაღაცები მაქვს, რაც საჩუქრად მომიტანეს, რაღაცა ჭურჭელი ისის და მარანში გავიტანე და შემოვიდან და დავალაგე ფაქ რა. ანუ ისე დავალაგე ჭურჭელს, რომ დაეტიოს ისინიც. მაგედანაც ხმარობთ ხოლმე რაღაც რაღაცებს იშვიათად, მაგრამ აი ხმარობთ ხოლმე. ნახოთ მაგის წმინდა. ძალიან მიყვარს ეგ. არც დასამალი არა, ანუ შიგნით წესით არ უნდა იდგეს ეგა, მაგრამ ისა მეგარეთ ადგილი არ ამაქვს, ისედაც ხო ხედავთ რომ პატარა ის არის და მაგიტო დგამან და კაფუჭები დაზიანებული არ არის, ორი შუშა აკლია და ექვს შუშები ააქლაშას და ჩასვავს, მაგრამ აი თითქოს აი ხო იცი მაინც აი ხე არის და ჭის რაღაცები აქ ნახურეტები როდინდელი რაღაცები და აი მაგების სისმინდა. რესტავრაცია მეთქე ხა წაიღონ მოიტანონ მაგისის არ არის ახლა. მაგრამ ой მე უნდა დამეჭირა და პირიქით დაუშვი. მარა ისა. მე თვითონ წელს რასაც გაუკეთებ და რაც რასაც შევძლებ გაუკეთებ ერთ სიტყვით და ნახოთ რა გამოვა. აი გამოვიდა. ესე ჯერ ისე ძირითად ფონს ვადებ, რადგან მე აქ ეს თეთრი ფანჯრები ზემოდან უნდა დავამუშაო. ზოგს აივანი გაუკეთო, ზოგს კონტური და უფრო მრავალფეროვანი იყოს. მე როგორ მიხარია რომ ნინოს გაკეთილები ნასწავლი აქვს, ეხლა არავზივარ და არ მეუბნები ამოცანა ამოხსნა. და ერთი სული მაგ გავიდეს აი ეს და დაისვენ. როგორ მითხა. დასვენება დაიწყოს. რომ ეწოდინება რომ 12 საათი აღარ ვარ წასასვლელი და მეორე წლიდან როგორც გითხეს და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ პირველი სმენა იქნება უკვე და ამ დროს მარტო ვიგუგუნებ ხოლმე სახლში. ყოველგვარი დამსწრე საზოგადოების გარეშე. ბარბარეს წეგანიც მიოდა ძალიან თხლად, ანუ მოკლე კლავიანზე წესით ამ დროს ბრეტელებიანი დადიოდრე ხოლმე, მაგრამ აბა ვინ გაღირსებს. ხო და რაღაცა ცოტა თხლად და მზე არ იყო და გავახდები. ეხა კი აა რო გითხარ წეგანდელივით მზეა მეთქი მოგატყვე. თელიცა არის რუბლით ცავს. უბრალოდ განათებულია თორემ მზე აღარაა. ბამბასავით არის გადაკრული ცაზე ღრუბელი და სინათლე აქვს, მაგრამ ის მზე არ არის წეღარო იყო.
იმედი არ გაწვიმდება. ივნისი მთავრდება ხალხმოდა. ხო, ვიდეოში თუ თქვი მაგალითად დღეს კვირა, დღეს სამშაბათია, დღეს ხუთშაბათია, მაგრამ სინამდვილეში არ არის, არ გაგიკვირდეთ, იმიტომ რომ კვირის დღეებში ძალიან შორსა ვარ. მავიწყდება ხოლმე რა დღეა და რა სამლაპარაკო. ან გაუაზრებლად წამოვაყარანტალებ ხოლმე ისე რომ თუ მაგალითად კვირას ვიტყვი რომ შაბათია, ან შაბათს ვიტყვი რომ პარასკევია, რაღაცა ეგეთი, თქვენ თავში არ შეგეპაროთ ეჭვი, იმიტომ რომ მე ჰო. თქვენ ბრალი არ არის რა. აი მასაც მინდა რომ აი ეს კონტური, აი შავი რაც ახლა ზემოდან გაუკეთე. აი ესე გაუკეთე. აი ახაც და ცოტა ხანი დავასვენე გაშრეს რომ ზემოდან დავმუშაო. აი თოყარები გამოვიდა. ეს ცა ესეც არ უნდა იყოს, ამ ცას უნდა ფერები შეურიო ეხლა. ამ შავს არ გავრეცხავ, იმიტომ რომ წყალს განიჭუჭიანებს, მაგრამ შავს დავაფარებ, ხელი არ გავკრა და აი რაღა გაწმენდავს ამ ტერიტორიას. თუნდაც ისე დავდეთ, რომ გარეცხვა არ დაჭირდეს. აი ეს ესეთ ნახატებისთვის ხოლმე ვიყენებ უამრავ ფუნს, რომ ანუ ყველა საღებავში თავისივე ფერი იდოს, თავისივე ფუნჯი იდოს ხოლმე, რომ წყლის მეზარება, სიზარმაცე. წყლის ბევრჯელის არ გამიხვი, რა ქვია. გამოჩნდა. ის ჩემი ფავორიტი ფუნი. ჩემი ტოლია. ანუ რო დავიბადე, ესეც მაშინ გააკეთეს და ფამინდა ყვითელი. რომელიც უნდა შეურიო ცას. აი მე საჩავყავ. ეს ხარხმა თორა აბუეტიფა. მანქანების სიმრავლე არ გაგიკვირდეთ, ეს არის როიტვენ ცენტრალური გზა. და სუბღუიან, სუდადიან და სუბივეჩვი. ეს რა არის? მე სასწავლებელში რო ყავაში ვრეცხავდით ხოლმე, ის არის ცით თქვენა? ჩვენ სასწავლებელს დავამთავრეთ ძალიან სიცხე სიცხეა. აი ესეთ გარემოში, აი იყო თეორიული მოდის ისტორიას რო სწავლობდით ხოლმე, ვისხედით და კონსპექტებსაც წერდით და ყველაფერს, მაგრამ აი ეს ხატვის ძირითადი რაზეც სწავლობდით ხოლმე, ეს ტრანსაცმის ისის და მოკლედ მოძრაობდით, ანუ ესე მერხთან არ ვისხედით, მაგ გიდებთან არ ვისხედით და კონდა იმის უფლება რა თავიდანვე ჩვენმა ლექტორმა უკცა რომ თავისუფლები ხართ, ანუ ლექციის დროს ხატავდით ყავას, გქონდა საჭმელიც და სასუსნაოებიც გქონდა, სულ სხვა სიტუაცია გქონდა და მოძრაობდით, გამივლიდით, გამოვივლიდით და მახსოვს პატარა პურები მიმქონდა ხოლმე, 10 თეთრი დრო ღირდა მაშინ, ეხლაც კი ღირს, მაგრამ ეხა უფრო სხვანაირები, მაშინ უფრო ხორციანი პურები იყო. ვისაც ისე მოდიოდა რომ სახში ძროხა ყავდა ხოლმე რაღაცა, ესე ყელით რაღაცა და ანუ ყველას რაღაცები მიქონდა ხოლმე ცით და მახსოვს ეგ კბილი პერიოდი და ყავას რომ მოვიდუღებით ყოლმე, ყველას ჩვენი ჭიქა გქონდა და თუ აი აქაც ბევრჯერ მომცვლია ყავაში რომ გარეცხავ და აგრძელებ, მაგრამ იქ ვერ ხვდები სად ყოფის და დაგვილევია ფერადი, ბოლოს მივხვდა რომ თიმაში რომ ფერები ყრია ხოლმე, ანუ ეს ბოლოს ჭიქის ბოლოში ჩავდიოდ. აი ესეთი ოინები ბლომად მოგვსვლია, ისე რომ ძალიან არ მიკვირს ხოლმე და ეხა კიდაღამ კიდე ჩავყავი. მე მიყვარს შერეული ფერები, ძალიან ბევრი შერეული ფერი როა, მაგრამ ამასობაში რომ ერთიანობას ქმნის მაინც, ანუ გამოკვეთილად ჭრელა ჭრულა რო არა, აქ მინდა იასამის ფერი ცაზე გამოვიყენო, ნახოთ რამდენად შეიძლება რომ დავტესტოთ. ძალიან მოუხდა. თუ არ მოუხდება ამის გადასხვა ფერებაც შეიძლება თავისუფლად. და ესეთ ნახატში რომ ხატავ ხოლმე მზეს, ყოველთვის უკეთებ შავ წიჭკებს, ვითომ ჩიტები რო არიან. ბატარეა ჭდებაო. რა უნდა დავტენე? ჰენეი რა სწორად. ოი ხო, გუშინ მზიან დამიწერა რომ შენ ტელეფონს რო სჭირს, მადლობა მზია კიდევ ერთხელ, უნდა ვცადო
შენ ტელეფონს რო შეჭირს ეს უხმოობაო, ანუ რო არ გესმის კარგაო, მანდ ბადესავით აქო და კი, ზუსტად ეგ იქ და რო დავაკვირდი თითქოს რაღაცა ისა აქ, რა, აი, დაფარული. ამოვსებული. ხო და ჩოტკით ვაპირებდი რაღაც და წყლით და მე ვიფიქრე რომ დავაზიანებ ერთი და დავანებე თავი და სპირტით ქენი და ჩოტკითო და აი გუნად ცადო. ასე რომ გავაკეთებ აუცილებლად. ეხლა ის უნდა გაშრეს, აი ისეთი რაღაცა შევიტანე, აქ რაღაც გამოხატე ჩანს. და ეს რო გაშრება თეთრი ღრუბლებით და მე უკვე მზით გავაკეთებ და შემცილდა და ეხლა რო ხალათი ჩავიცო რა თავი. უიბი, სად არის? თქვენ არ გწვათ, მიშა. ნინო ხალათი შვილო, მონა. აი ცეხ დავწერ. მონა! გამოვა. მონა! არის. მონა! უყურე ერთი და ნინო არც ნინო არის არ როგე ძახტი არ დის მონა მეთქი ვიძახტი და რატო გამოხედე მეთქი სხვა ჩემ ხალათი მინდა რა საწოლზე დე გამომიტი ხო უმაგის უკარ ხედე მაინც მოვიგდებ ეს ბებერი ძვლები ამითამაშდა უკვე და მოვინდობე კარეთ ვერანდაზე ყოფნა აბარა მეკონა მარა ეს ხმები მიყვარს უკიშდებიან უდი შეცი და ხალხდები ეხა მინდა წვლილი ჩოტკი რომ აი ეს მაგალითად რომ შავი კონტურები გავუკეთო და მასობაში მედი არ დამიჯდება ტელეფონი, ეს გავწიო. ეს ბოტასები და ჩხოლაკი. ნელა. თეთრები აიღე უკვე? ხო. და ეს ტაპკებით ხომ მიდიხარ და რა? ტაპკებით უნდა წავიდე და მან დიდოს გარეთ გამოვარ და ისე ჩავიდე. არა, ვერ მისმე. ტაპკები ხო სპორტულია. ხო და ბოტასებს. მაშინ სუ ბოტასებით წადი. მანქანით უნდა წახვიდე მაშტული, არ დაგეცხრება არაფერი, რა გინდა? რა თქინე 9 ცალი რაღაცა რა მიკა. არა, ეგე დავდი ვარ თქვენ. აი მე წადი ხათრეს. მოუს. რა მოჩები? რა გინდა? და დავხედე. ფერა. წადი. ქშა. აი. მომალ მაგამ წეკდება. ქშა ამეთქი და. გავაკეთე წეღან მოვიდა ფურცლით აეკ და თავისი არა, თავის ფუნჯი აღარ აქვს მოვიდა და ამოვარჩი. რა გრა საქმეა? შენ ხო შენ პიდი რომ და დამახატინოთ. აბა მე უთხარი ახლა აქედან დროზე. მე ველაპარაკება ხოლმე და ისეჭა. ეგ ის ერთხელ რომ ლაპარაკობ. აბა. აჰა, ეთელზე განახეთ რა უნდა გავაკეთო და იმედი არ მოვდუტყნი. როცა მინდა ხოლმე, მაშინ ამიკანკალდება ხოლმე, როცა არ მინდა, მაშინ ამიკანკალდება ხოლმე. ხელი, ეს ფუნჯი არ ვარგა. არ არის ამისოთ გამოსაყენებელი. არა, ისევ ეს უნდა ცადო. თითქოს წვრილია, მაგრამ რაღაც ერთი ღერიც რო გამოიშვიროს იმის დროს, მე ზიანდება ნახატი და არ მინდა. აი ეს იდეალურია. არ არის აუცილებელი რომ ზუსტად გეომეტრია დავიცვათ, გეომეტრიის მოსწავლეები ვიყოთ, თუმცა არც უნდა აუდაურიოთ. ამას უფრო ეტყობა ხოლმე, რომ ეს არის ხელით გაკეთებული და არა რაღაც. ანუ და არ უნდა დაარღვიო სიმეტრია, მაგრამ არც უნდა აურიო ისე, რომ შეუხედავი იყოს. ეხლა განახეთ რას ვაკეთებ მე. ცოტა მიცდა, მაგრამ ესა. ამ ადგილას გეტყვით, რომ ეს ესე უნდა ყოფილიყო. ნახატებზე ყველაზე ძალიან მიყვარს შავი კონტურები, რო უკეთებ ხოლმე უკვე, ანუ ეს უკვე იმის მანიშნებელია, რომ ვсё, გავიდა
ბოლოში ნახატი და მალე თავისი იერსახე ექნება. აი. ნახე რა საყვარელი გამოდის. ეხა ტელეფონს შევაერთებ და ამას განახებ დასრულებულ ფორმაში. აი თითქოს არაფერი, მაგრამ ძალიან დიდი დროს და დიდ დროს მოითხოვს და ენერგიას მეთქი ვერ გეტყვით, არა, დიდ დროს და დიდ სიამოვნებას მოითხოვს ეს ყველა. ეხლა შევაერთებ ტელეფონს, თორე მისი კვდილდება და მე თუ სკოლაში მომიწია წასვლა, მისი კვდილებულ ტელეფონს ჩემ გარეთ გასვლა არ შეიძლება. დაგებ შედობებით ეხლა მომავალ ვიდეომდე. კარგად იყავით, მაგრად იყავით, ძალიან მიყვარხართ იციტეკ და უღმესი მადლობა ისევ და ისევ. ჩემი დანი, თქვენი დანია. როგორ არის? არა, მოიცა, კი არა. დამშვიდობა უნდა დავამუღამო. რაღაცა უნდა რა. მოკლედ დამიწერეთ როგორ დაგემშვიდობოთ ხოლმე. აბა ჰე, დროებით. Mi amigo.